იწყოთ. პირველი ში ვიფშნდავთ ხელებს. ძალიან კარგად ვიფშნეთ. ძალიან. მომეცით ხელთვის. რენდომ თემა ავიღოთ. ოი. გუდ. აუცილებელი გაიწვი. თან მოყვების. პიზის კოშკი შენ დახარე ეგრე რომ მე ვიღაცებს ეგეთი სურათები გადაიღოთ, ხო? ოკეი. ჩავათ ხლიშოთ, აი ესე იყო ზუსტად, აი პიზის კოშკის არ იყოს, ზუსტად ესე სიმინდის ბაღები ქონდა პიზის კოშკთან. გამწარებულზე ვთხრიდით თაფლიან. პიზაზე გააგზელე. მინდი პირში მიქანე და ეგრევე გავაღე. პიზაში ვთხრიდით, ანუ დაბლა გინდა ჩეჩმა აგვეჩენებინა, ქართველები ვიყავით ჩასულები. ხო და ამ პიზის კოშკზე თან სხვა საქმისთვის არ იყოს. მან საკუთარ თავთან მიყავს ხოლმე საუბარი, როცა საკვებას ამზადებ. ცენზურა რო არის, დავიგინებ, ვინც ეს შეტანოს ხო არა. აბა ფალაპენიოზე გიждდები და თან იდა უნდა ჩაყოთ აფში, ანუ თავარი მუღამი ეგ არის. იდახსუ თქვენ აი დიახ ხალხო, ამ კოლზით მე დოქს. დიახ, თქვენ ახლა გიკვირთ, მაგრამ ამ კერს დავარქვით ცელკი კურდღელი. აი კურდღელი, აი ესე, დიახ. და რვა ფეხები, ანუ რვა ფეხს გაჟი მე პირადად აი თუნდა შეგეწუწოს 1-2. გაუტყლაშვილი, კი, აია. სადმე გადაატყრა, აი. უცია ცოტა მე მგონი პასტელური ფერები აკლია, ბანანი, რა თქმა უნდა. ბანანი არ გამოიყენება მარტო საჭმელად, კიდევ გამოიყენება საჭმლის საქმნელადაც ხდებით. მე უფრო მეტი შემეძლობავთ, მოკლედზე მოკლედზე, მაგრამ ტელევიზორში ვარ. ატკვეფა პირველ რიგში, ანუ კარგად, კარგად ვკრიფავთ, დაასვენე ცოტა ხანი, დაასვენე ხელ ცოტა ხანი, დაასტრესე კერძი, კარგია. საქონლის კატლეტი. საქონლის კატლეტი სტრესავთ თაფლში, ანუ ვაიმე. პური, პირველ რიგში პური. ხელი დასრული გაქვს, მაგრამ ისეთი მზარეული გინახავთ, ვისაც ხელი არ აქვს დასრული და იდაყვი თაფლში არ აქვს ამოსული. არანაირად. ავტო ხელსანს უფრო გევარე ხა. კარგი. აქეთ გადავინაცლოთ, ავიღოთ მწვანე, ანუ ქართული ელემენტები შევიტანოთ. საერთოდ სხვა, საერთოდ სხვა. დავიფერთოთ ხელზე მწვანილი. აი, უნდა ესეც უნდა შეგვეწუწოს, თავი ფაქტი ეს არის. გავცხნათ, ცუდი მხარე არ მოვაშოროთ, კიდე შუა ჩავდოთ. და კი, პომიდორი. პომიდორის გარეშე ალბათ არც ვაიმე. ვაიმე. დიახ, და ძვალი უნდა გამოჩდეს. ჩიტში ძვალი უნდა გამოჩდეს, თუ გვინდა რომ ამე ნორმალურად გავაკეთოთ. არაფერი არა ეს, გადავიხედ, სადმე გინახავთ ბასრიდან რომელიც არ წვის. ძალიან კარგია. აი ესე არა, მე გადარჩენილი ვარ. გადავიხედოთ მეორეთი უჭერთ. ანუ სანამ თითია შეიცვლის ფერს და თეთრი ფერი არ გახდება. როგორც კი თეთრი ფერი გახდება, მივიდივარ საავადმყოფოში და ცეროზზე ვიკეთებ ანალიზს, იმიტომ რომ შეიძლება რამე მოხდა. დავჩეხოთ, უკვე ერთი ხელი არ გვასხდებით. დავეხმარები. დავეხმარები ჩეხვაში, დიახ, აი, ანუ ავიღოთ და ჩავათხმჯოთ. ერთ პამდორი ავიღოთ და გაჭრითში ჩავიფინოთ. ხალხური მეთოდია, რომ ეს მალე მოშუშდეს, დიახ. აი, რამე გამოგჩებოდა კიდე. ბოლოკი. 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 კი, კიდე მეორე თითიც რო ჩახვიდე. ძულამდე რო ჩახვიდე. თუ შეიძლება. აი, მართალია, ბოლოკი შიგნიდან იჭმევა. დიახ. აი ესე. ანუ დიახ, დაგვაკლდა ბოდიში მოვიდა ან თა. ანუ თაფლი უნდა იწუწებოდეს, ანუ კარგი თაფლი იწუწება. ფაშოს ანუ ფუტკრის გემო აქვს თაფს. აი, დიახ. ეს ქართული ნოტებით მინდა კერძის ბოლოს კი გავიდე. და რამე სიცულელი აღარ მოვიფიქრო ჩემთვის. რა თქმა უნდა, წოუსვათ ზევიდან, ანუ არანაირად წაუსვათ. წოუსვათ ზევიდან პურს. დოგვი.
აი ეს შეიძლება ჩამოგძვეთ, მაგრამ სპეციალურად ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ კერჩი ყურიდან ჩაგდებული რეჰანი არის გემრიელი, ხიზილალა, რომელიც სპეციალურად თევზისგან არ არის შექმნილი, თევზების ქარხანაშია შექმნილი თვითონ თევზების მიერ ხელოვნურად. ნუტელის კარაქი. ნუტელის კარაქი არის ძალიან გემრიელი, მოთ არ ამიტომ რაღაც. და ჩვენი დამარინადებული და სტრესილი ხორცი. დიახ. აი ბოდიშს უხდით. და გადავარდე. ამაგებებს უხდით დიდ ბოდიშს. აი ეს კერძი თქვენთვის მზად არის, დიახ. თქვენთვის. დაგდებით. არ დაგასინჯეთ, არ გაინტერესებს. იცით რა, მე ძალიან მეუბნება გასინჯული ეს კერძი, ანუ თვითონ კეთების პროცესს ალბათ მიხვდებოდით, რომ სუბსინჯა, ანუ თაფლი. თქვენ გონიათ დავამთავრეთ? არანაირი. ვიღებთ და აი კრუჟება, კრუჟება ჟაბო. კი, კი, აი მე თვითონ გავაცხადე. ჰაერი არის, თავარი არის, რომ ჰაერია, კარგია, გავაცხად. და არა, ანუ არ გეგონოთ, რომ ეს არის საჭმელი, ეს არის შეურბლად წვერის კაფე. აი ეს კერძი, ცეტი ყურძღელი. სახელი დეფორმირდა, ცეტი ყურძღელი ქვია ამ კერძს. ცეტი ყურძღელის ბურგერი, ესეც შეგვიძლია დავარქვათ. ცეტი ყურძღელის ბურგერი დასტრესილი ხორცით და 1000 რაღაცა. გარაკნა. აი არის ხოლმე მომენტები, როცა 3 თვე ჩაუძრების ასმენში ხელი აღარ მემორჩილება და კანდუზი აი ესე საპოიზე ესე მემართება ხოლმე. ღმერთო, ღმერთისა იწამე. არ გეუბნაული. ცოტა მეტი ჯონჯოლი. ცოტა მეტი ჯონჯოლი ჭირდებოდა. როგორი იყო? იცი რა, ცოტა თაფლის გემო დამაკლდა. სიტკმო დაგაკლდა? აი, ან სიტკმო ვერ ითამაშა ჩემ პირში. აი, ეხა აა. ზევითან სპეციალურად ხდება ეს ყველაფერი, რომ ეს ჩავაგდეთ ერთი კერცი და მეორე გავიქანე პირში. ეხა ხელია გამოგიწევა და ხელში ვიგდებ ხუმეს კულკას. გამოსია ხელი ამ პანდემიის. თუ შეიძლება რომ შეაფასოთ ბოლო. გამოვიგებ კულკას ვერ ამჭამ მიჭირს. ვერ უკმინდა უნდა უკმინდები არ მაქვს. ბოლო ქაღალდიდა რა ჩემს შეკინდა. ხელი მომართვა გაიჭირა ისე? კი, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ყოველთვის ესე მთავრდება მისი და დანიშნულება. ბაბო, ის ხმარო იყო და ხრა ხუნობდა მივხვდი რომ ბრავო.